რაღაცა ესეთი შენი აქტიურობები არ მახსოვდა ადრე ხოლმე თუ ესე პოლიტიკასთან. რომელ აქტიურობებზე საუბრობ? აი საჯარო სივრცეში რასაც საუბრობ, რაზეც საუბრობ, ხო და. ნუ ეხლა გასაგებია მე ვიყავი 2012-შიც აქტიური. იყავი? დიახ, მამა ანდრიაც ციხეების ამბავს ხო გახსოვთ? კი. ხო იყავით აღშფოთებული მთავრობის აქციებით. კი, რა თქმა უნდა. მეც ვიყავი. ეს ჩანაწერი გასულ სამშაბათს თბილისში საპატრიარქოს შენობაშია გაკეთებული, მეორე სართულზე. მაგიდასთან ოთხი სასულიერო პირია. აქედან ერთ-ერთი მღვდელი დოროთე ყურაშვილია. ის საპატრიარქოში ახსნა განმარტებებისთვის დაიბარეს. საპროტესტო აქციების და სინდისის პატიმრების დიდ გულშემატკივარს საკუთარ განცხადებებზე, ტელეინტერვიუებსა და ქადაგებებზე პასუხი მოსთხოვეს. ეხლა ის რომ ხელისუფლებასთან მიმართებაში განცხადებებს აკეთებ, გასაგებია, სხვებიც აკეთებენ, ერთი ერთ მხარეს აკეთებს, მეორე მეორე მხარეს აკეთებს, ეს გასაგებია. აქ აი საკითხი არის ასეთი, მამა დოროთე, ესე იგი რაღაცნაირად ისე მეჩვენება თუ რაც ყველას არ მგონია გვეჩვენებოდეს, რომ რაღაც საკუთარი მეს აყენებ ყოველთვის წინ, რომ შენ ხარ ერთადერთი თუ არა რამდენიმეს შორის, რომელიც სიმართლეს ამბობ და ეს არის ჭეშმარიტება, რასაც შენ ლაპარაკობ. და სხვები დანარჩენები, რა ვიცი, აქ რა ვიცი, ბუმბულს ვარჩევთ, რას ვაკეთებთ სასულიერო პირები. არ მithქვამს თქვენზე არაფერს. არა, ჩემზე შეიძლება პირადად არ გითქვია. მე რომ რასაც ვამბობ ის სწორია, ეს თუ ვთქვი, ეგ შეცდომა არ არის. იმიტომ პასუხისმგებელი ვარ ჩემს ნათქვამზე. შეცდომა. საუბრის ჩანაწერი, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ, ტოვებს აღქმას, რომ ქართული ოცნება ერთი მღვდლის ქადაგებამ შეაწუხა და მამა დოროთეს წინააღმდეგ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ჩართო. ისე გამოდის, რომ სხვა საძმოს წევრებს, ჩვენ ხო ძმები ვართ, რაღაცა თითქოს მორალურად აკნინებს. რომ მარტო მე ვამბობ სიმართლეს, არ მithქვამს მე ვერ ბედავენ, რაღაც კაცობა უნდა გეყოს ეხლა რომ გამოხვიდე და თქვა, რატო აყენებ ესე მეტრს საზომს თქვენს აქციელს და სხვებს რატო აკნინებთ? აი მამა დოროთე, ეს შეხედე. ყველას ვიზეც ვისაც გულისხმობ რომ ვერ გამოდიან და ვერ ბედავენ ლაპარაკს. თქვენ არ მიგულისხმეთ, თქვენ ხო ლაპარაკობთ. მამა ანდრია ჯაღმაიძე სავარაუდოდ ფიქრობს, რომ ამ ბიონიდან მოწოდებებს სხვა მღვდლებიც აყვებიან და ამიტომ ქვემო ბეთლემის ტაძრის წინამძღვრის გაჩუმება გადაწყვიტეს. სასულიერო პირების დიდი ნაწილი არის შეურაცხყოფილი იმის გამო, რომ თქვენ მეტრი დააყენეთ, რომ ვინც ეხლა სიმართლეს არ ლაპარაკობს, ესე იგი გამბედაობა არ ყოფნის და კაცობა არ ყოფნის. დიახ. და ხო და დიახ, რომ მეთანხმებით, ეხლა მაგას გეუბნებით, რომ სასულიერო პირებს შეურაცხყოფას რატო გვაყენებთ? არ გაყენებთ შეურაცხყოფას, თქვენ შეგიძლიათ თქვენი სიტყვა თქვათ, ეს არ არის. აქ გეუბნებით ჩემ სიტყვას, რომ აქ გეუბნებით ჩემ სიტყვას, მე თუ გამოვალ და ჩემს მოსაზრებას ვიტყვი, იქ არ ვიტყვი, რომ ვიღაცები გამოდიან და არასწორად ამბობენ. რატო? რას ქვია რატომ? არ თქვით? არც ერთ მღვდელზე მე სახელით არ მithქვამს, როცა ჩემზე ამბობენ სახელით, არც ერთ მღვდელზე არ მithქვამს სახელით. ხო, მაგრამ როცა ამბობ, რომ მარტო ჩვენ ვართო, რამდენიმე სამღვდელოება. რამდენიმეში იქნებ თქვენც იგულისხმებით, მამაო, თქვენ ხო ამბობთ სიტყვას. მე გიგულისხმებ, მაგრამ ეს კაცი იგულისხმება. რა ვიცი, მე იმ კაცს საერთოდ არ ვიცი. ხო და მაგაშია საქმე. თავისი პოზიცია უნდა დააფიქსიროს, როცა ერთს ასე უჭირს. ეს ვთქვი მე. სხვაზე და დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია. კი ბატონო. ნუ მომიწოდებ, ჩემი პოზიცია ეგ არის რაც ჩანს. ამ შენობის კედლებში 16 სექტემბერს მძიმე საუბარი შედგა. ერთი მღვდლის წინააღმდეგ საპატრიარქოს ადმინისტრაციაში დიდი გავლენების მქონე სასულიერო პირები შეიკრიბნენ. მამა მიქაელ ბოტკოველი თამამი ქადაგებების ავტორს, დოროთე ყურაშვილს მმართველი რეჟიმის მხილების გამოს აყვედურობს. მოვინიშნე რაღაც შენი ნათქვამები და პასუხები მაინტერესებს. დიახ. სამწუხაროდ სულ რამდენიმე მღვდელი აღმოვჩნდით, რომლის მეშვეობითაც ქრისტე საზოგადოებას ესაუბრება სიმართლეს. მე რასაც ვამბობ, ამით ქრისტე ეუბნება ხალხს. დიახ. ჩვენ რას ვაკეთებთ დანარჩენები? ჩვენ შენი ძმები არა ვართ, ჩვენ თქვენ შეგიძლიათ თქვათ მე მამა. არა. ნუ ეხლა მე თუ არ მინდა პოლიტიკურად თქვენ თუ არ გინდათ ეს თქვენი პოზიცია. ჩემი პოზიცია არის, რომ როცა ხალხს ესე უსამართლოდ ექცევიან, და იქ ჩემი მრევლია. მაგალითად ეს მე ვთქვი ნიკო კვარაცხელია რომ დახვრიტეს იმაში ქუჩაში. ეგ ადრე იყო, ხო? ადრე იყო. და ნიკო კვარაცხელიას მაშინ ეს ამბები კალაძეც იცნობდა, გამოვიძიებთო თქვენს და მერე კალაძეზე ვიქადაგე, როცა ის წალენჯიხაში შორტებით ჩავიდა და ნიკოს არც ოჯახი მოუკითხია, არც ტაძარში შესულა, არც გამოუძიებიათ ეს საქმე. ქადაგება, რომელიც მამა დოროთეს წინააღმდეგ საპატრიარქოში სიტყვა-სიტყვით ამოშიფრული მიიტანეს TV1-ის ეთერში 28 აგვისტოს მარიამობას გავიდა. ამ დღეს ტაძარში მეხუთე პრეზიდენტი და ოპოზიციის მხარდამჭერები იმყოფებოდნენ. ეხლა ვართ ყველა კაცი, რომელსაც შეგვიძლია ერთი სიტყვა ვთქვა. აქ როგორ უნდა დაიმალო? არ შემიძლია მე რაღაც მაღალპარდოვნულად ვისაუბრო და ქუჩაში ბავშვებს რო ლეწავენ, ეს არ თქვა, არ ვახსენოთ. როგორ? აი როგორ ახერხებენ? ძალიან მიყვარს. და მე ვიცნობ ბევრს სამღვდელოს. არ იფიქროთ, რომ მარტო მე ვარ. არა. ძალიან ბევრნი არიან, ვიცნობ, მოაზროვნეები, და მთელ მხარეს. და რისი ეშინიათ, რამ დააშინათ? აი ამას ვერ ვგეუბნები. ვერ ვგეუბნები და მინდა მაგათ უთხრათ, რომ სანამ კაცობენ, სანამ ფასობენ, ამოიღონ ხმა საქართველოსთვის. დღეს ვჭირდებით საქართველოს. საპატრიარქოში გამართული შეხვედრის ჩანაწერში მამა დოროთესგან პირდაპირ ითხოვენ, არ ილაპარაკოს ის, რაც ქართული ოცნების პოლიტიკას ეწინააღმდეგება. ცენზურის დაწესებას ქადაგებებზე კი ანდრია ჯაღმაიძის ჯგუფი ცდილობს. შენ ლაპარაკობ ისეთ მტკიცებით ფორმაში და ისე ამბობ, რომ ის რასაც ეხლა დღევანდელი ოპოზიცია ამბობს, ეს არის აბსოლუტური სიმართლე. ჩვენ შეიძლება სხვანაირად ვფიქრობთ, მამაო. ოპოზიცია რასაც ამბობს, თუ ტყუილია. გამოდი და უთხარი თქვენ ცდებით. რა უთხრა ახლა, რაც ჩემი საქმეა, მაგათ ველაპარაკო ახლა. მე მაგალითად არ ვარ დარწმუნებული, რომ არჩევნები გაყალბდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ არჩევნები ქართულმა ოცნებამ მოიგო. ეს ხო თქვენი პოზიციაა? ეს ჩემი პოზიციაა, მაგრამ მერე თქვით. რატო უნდა ვთქვა, მამაო, ეს რა ჩემი რატო არ უნდა თქვა? ეს ჩემი საქმე არ არის, მამაო, მე გავიდე და ხო და ამაშია საქმე, მამაო, შენ გინდა? ხო, არ არის თქვენი საქმე. ამას გეუბნები. 2012-ში იყო ჩვენი საქმე? ამ ერთი ჩანაწერის მოსმენით რთული გამოსაცნობი არ არის, რა გზას გადიან ის სასულიერო პირები, რომლებიც ხმამაღლა საუბარს ბედავენ. ამიტომაც ხდება ხოლმე, რომ წმინდა სინოდის წევრების ქადაგებებსა და განცხადებებში ადამიანები შტრიქონებს შორის ეძებენ თამამგზავნილებს და შემდეგ ცდილობენ გამოიცნონ, ვის რისი თქმა უნდოდა ვრცელი ეპისტოლეებით. ესე იგი, მთხოვ მე პასუხს, რომ გამოვიდე და ვილაპარაკო და თუ არ ვლაპარაკობ, ესე იგი არ მყოფნის გამბედაობა და სიმართლე. მოძრაობის დროს ხო იყავით აღშფოთებული, მამაო? ესე იგი, თუ არ ვარ ეხლა აღშფოთებული, არ ხო იძახდნენ მღვდლები დაგმიმიშაო. ნუ მაწყვეტინებ, ხო, გეტყვი რაღაცას რა. ესე იგი, ეხლა მე ზუსტად იგივეს მეუბნები, რასაც ამბიონიდან ამბობდი, რომ არ მყოფნის გამბედაობა, არ მყოფნის კაცობა, რომ გამოვიდე და ვთქვა. ამას არ მეუბნები არ გეუბნებით მეთქი, თქვენ. მაშინ თუ ამბობდიო, ეხლა არ ამბობ, მაგას არ ამბობ. ერთი წუთი. მამა დოროთე. ჩვენ შეხედულებებში ხო შეიძლება რომ სხვადასხვა შეხედულებები გვქონდეს ამა თუ იმ მოვლენას. დიახ. მე ეხლა ნამდვილად ვერ გავიზიარებ იმას, რომ ახლა უფრო უარესი მდგომარეობაა, ვიდრე იყო 2012 წელში, 2010 წელში, ეს ხო თქვენი ხედვა? 2009 წელში. ეს ჩემი ხედვაა. დიახ. კი. მე სხვა ხედვა მაქვს. ხო, შენ სხვა ხედვა გვაქვს, ხო, მაგრამ მე არ გამოვდივარ და ამაზე არ ვლაპარაკობ, მამაო. ხო და ეს თქვენი პოზიციაა. ეს რამდენად არის შენი ჩვენი საქმე რა არის? ჩვენი საქმე არის ღვთის სიტყვის ქადაგება, ხო? და ღვთის სიტყვის ადამიანებთან მიტანა, ლიტურგიის აღსრულება, საზოგადო მსახურება, ხო? ღვთის სიტყვა არ არის, მე ექეცი სხვას ისე როგორც გინდა მოგექცენ შენ. ხო, მაგრამ მამაო, უსამართლობაზე პასუხის გაცემა არ არის ღვთის სიტყვა? მამაო, აქ სხვა რამეზეა ლაპარაკი. გაეცი პასუხი ვისაც გინდა, ოღონდ სხვა სამღვდელოებას ნუ შეეხები კაცო და ნუ წაუკითხავ მორალს, რომ ამათ აქვთ შიშები და ამათ არ აქვთ კაცობა, რომ არ გამოდიან შენნაირად არ ლაპარაკობენ. მე თუ გამოდიოარ და ვლაპარაკობ, არ მოგიწოდებ რომ ჩემნაირად ილაპარაკო. ჩვენს მიერ ამოცნობილმა ყველა პირმა დაადასტურა, რომ შეხვედრა საპატრიარქოში ნამდვილად შედგა, მაგრამ სამი რესპონდენტიდან მხოლოდ ერთი, ანდრია ჯაღმაიძე გვიმალავს სიმართლეს. ის ირწმუნება, რომ ყურაშვილი საპატრიარქოში გამოკითხვაზე ზნეობრივმა კომისიამ დაიბარა. მამა დოროთეს როდის შეხვდით, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? და სად შედგა ეს შეხვედრა? საპატრიარქოში. რატომ დაიბარეთ? რო ყოფილიყო საჭირო, ამას გავასაჯეროებდით. ეს პირადად თქვენი იდეა იყო, თქვენი ინიციატივით შედგა ეს შეხვედრა? არა, რა თქმა უნდა. მოსაყდრე შეომითხოვა? ნუ ზოგადად კომისია არსებობს იქ და იქ დაისვეს. ანუ კომისიის გადაწყვეტილებით მოიწვიეთ მამა დოროთე? კი, სასაუბროდ. ანდრია ჯაღმაიძე ცდილობს ახსნას, რომ დოროთე ყურაშვილი საპატრიარქოში ცენზურის დაწესების მიზნით არ დაუბარებიათ და შეხვედრა ზნეობრივი კომისიის ფარგლებში ჩატარდა. თუმცა ამავე შეხვედრის კიდევ ერთი მონაწილე, მამა მიქაელ ბოტკოველი ირწმუნება, რომ ეს არ ყოფილა კომისიის შეხვედრა. განგიმარტავთ, რომ ეს არ იყო კომისიის ფორმატში შეხვედრა. კომისიის ფორმატში შეხვედრას აქვს სხვა პროცედურები და თუ ამას გავაკეთებდით, ამას ექნებოდა კომისიის ფორმატში შეხვედრა. ეს იყო უბრალოდ გასაუბრება მასთან, რაც შევასრულეთ, რაც დაგვავალა ოფისში. რატომ არ ამბობს სიმართლეს ჯაღმაიძე? მას ჩვენ ორჯერ დავაზუსტებინეთ, რა ფორმატში მოხდა გასაუბრება. მოსაყდრე შიო იყო ინიციატორი ამ შეხვედრის? გითხარით, კომისია. კომისიამ გადაწყვიტა და მაგრამ მეუფე შიოს არ უთხარით? იცით რა? სასულიერო პირს რო იბარებდით მამაო? მომისმინე ერთ წუთი. ახლა ჩნდება კითხვა, რატომ ერიდება ანდრია ჯაღმაიძე მოსაყდრე შიო მუჯირის სახელის ხსენებას? ჯაღმაიძე კარგად აცნობიერებს, რა რეაქცია მოყვება ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილი მღვდლისთვის არაფორმალურ გარემოში საქმის გარჩევას და სავარაუდოდ სწორედ ამიტომ ცდილობს დაიცვას მოსაყდრის რეპუტაცია. ქადაგებით ხართ უკმაყოფილო, როგორც გავარკვიეთ. ვინ გითხრათ ჩემო კარგო, არ ხართ უკმაყოფილო? ეს ხო თქვენი ფანტაზია. არ არის პრობლემა. ეს ხო თქვენი ფანტაზია. ანუ მისი ქადაგებები, მისი ინტერვიუები პრობლემას არ გიქმნით? მე სადმე ვთქვი ეს? მე არ მექმნის არაფერ პრობლემას. მე სადმე ვთქვი ეს? მამა დოროთემ გითხრათ, თუ იმან რა ქვია, ნოდარიმ გითხრათ. რეალობის უარყოფა ანდრია ჯაღმაიძის ტაქტიკაა. ასე იყო მაშინაც, როცა გვიმტკიცებდა, რომ მისი შვილის კომპანიას საპატრიარქოს მიწები მართვაში არ აუღია, მაგრამ ეს ფაქტი დადასტურდა. ეს არის მის სახელზე. არის. არა, რაღაცა გეშლევათ. ასე იყო მაშინაც, როცა გვარწმუნებდა, რომ კიკეთში სახელმწიფოს მიწაზე სახლი არ აუშენებია, მაგრამ ესეც კადრებით დადასტურდა. ასე იყო მაშინაც, როცა ამბობდა, რომ აი ეს სასახლე მისი ოჯახის საკუთრება არ იყო. თუმცა ბოლოს მაინც მოუწია აღიარება, რომ ის მრევლმა აუშენა და აჩუქა. ასეა ახლაც. მარტო თქვენ ხართ შეურაცხყოფილი, მე მაქვს ოქმი. იმ შეხვედრის, რომელიც თქვენ გააკეთეთ. რისი ოქმი გაქვს? ჩანაწერი, დიახ, აუდიო ჩანაწერი. მერე მარტო ხო და გამოიყენეთ მერე. მამაო. გამოიყენეთ მერე. რატო ნერვიულობთ, გითხარით? მე რას ნერვიულობ, კაცო, მოდიხართ მოუმზადებლები. მოდიხართ მოუმზადებლები და წინასწარ მოფიქრებული რაღაცა ფანტაზიის სფეროდან შეკითხვებს ანუ თქვენ რას მეუბნებით, რა არის ფანტაზია, მამაო? აბა მითხარით, რა არის ფანტაზია? რომ ვინმე აპირებს და ეს რა ქვია, დასასჯელად დაიბარეს აბა რა იყო მიზეზი, რატომ დაიბარეთ, მამაო? რა თქვენი საქმეა, რა იყო მიზეზი შიგნით ეკლესიაში ზოგჯერ საუბრები რო ხდება? ჩანაწერის ნამდვილობას ადასტურებს დეკანოზი გიორგი ბოტკოველიც. ის გვეუბნება, რომ მამა დოროთესთან საუბარი თავად ჩაიწერეს. უბრალოდ ახლა არკვევენ, ეს ჩანაწერი ჩვენთან როგორ აღმოჩნდა. ჩვენ ვიწერთ, კი, თქვენთან როგორ მოხდა? და თქვენ ვის გადაუგზავნეთ ეს ჩანაწერი მამაო, როდესაც ჩაწერეთ? არავის. თქვენ აკეთებდით ამ ჩანაწერს მამაო, თუ მამა ანდრია ჯაღმაიძემ ჩაწერა, თუ იოანემ? მე არ ვაკეთებდი ყოველ შემთხვევაში. რომელმაც ჩაწერა არ მახსოვს. შაბათის ეთერთან ინტერვიუში ბოტკოველი ამტკიცებს, რომ ქართული ოცნებისთვის მიუღებელ ქადაგებებზე ცენზურას არ აწესებენ და მამა დოროთესგან სულ სხვა რამეს ითხოვდნენ. და ჩვენ ეს ვუთხარით, რომ ჩვენ არ გვაქვს სურვილი აქციაში დადგომის და სხვა დროს, როდესაც გააკეთებს ის რაიმე შეფასებებს, არ მოგვიხსენიებს ჩვენ როგორც მკვდალები, როგორც ვაჟკაცები და ასე შემდეგ და ამაზე გვქონდა საუბარი. სასულიერო პირთან ახლა იმის გარკვევას ვცდილობთ. ნამდვილად მისი პოზიციაა თუ არა ჩანაწერში მოხვედრილი ფრაზა. არჩევნები არ გაყალბებულა. მე ასე მჯერა, არ მაქვს ამის უფლება? აბა ის რა იყო, აი თეთრ ფურცლებზე შავი წერტილები რო ჩანდა და რომ გამოჟონა? ეს არ გინახავთ თქვენ, მამაო? ახლა თქვენთან შემოვყოლეს, თქვენ დემოკრატიის მამები ხართ, თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ყველა ადამიანს შეიძლება ჰქონდეს განსხვავებული აზრი. სამშაბათს, 15 სექტემბერს გამართული მძიმე საუბრის მიუხედავად, მღვდელი დოროთე გაჩუმებას არ აპირებს. მას ხელისუფლების არც მაშინ შეშინებია, როცა 2012 წლამდე ნაციონალურ მოძრაობას აკრიტიკებდა. სასულიერო პირს, რომელსაც ბევრი უნახავს, ამბობს, რომ ოცნებამ და ბიძინა ივანიშვილმა ეკლესია და პატრიარქი ყველაზე მეტად დააზიანა. რაც ამ მთავრობამ გააკეთა და გაუკეთა ეკლესიას და კონკრეტულად პატრიარქს, არც ერთს არ გაუკეთებია. არც ერთს. აი გაიხსენეთ, რეები გაუკეთეს პატრიარქს. რეები. და ეს ყველაფერი დაიწყო, როცა ბიძინამ თქვა, რომ პატრიარქსაც ეშლება. ეს მაშინ თქვა მან, როცა თვითონ იყო რეიტინგულად მაღალ მდგომარეობაზე, მაგრამ პატრიარქი უფრო მაღლა იყო და პატრიარქის ნდობა ხალხს უფრო მეტი ქონდა და ეს ვერ აიტანა და როცა ამხელა რეიტინგზე მყოფი კაცი თან კაცი, რომელიც მთელ მთავრობას მართავ, იტყვი, რომ პატრიარქს ეშლება და ჩვენ შეგვიძლია მას არ დაუჯეროთ. ეს იყო მესიჯი ყველა მთავრობის ადამიანისთვის, რომ პატრიარქს არ დაუჯერონ. მე არ შემიძლია ვთქვა, რომ ეს მთავრობა უკეთესია. მიშას ეს არ გაუკეთებია. მღვდელი დოროთე ყურეშვილი აქციების დარბევისთანავე ამბობდა, რომ ქართული ოცნების მთავრობა ახალგაზრდებთან ომში წაგებული იყო. ახლაც იგივეს ფიქრობს. ისიც, როგორც ერთი რიგითი მოქალაქე და უკანონო ტყვეების მხარდამჭერი, ელის როდის ჩამოიშლება ძალადობასა და ჩაგვრაზე აგებული მართლობა. ისინი თავის თავს მაინც ვერ შეინარჩუნებენ. ეგ შეუძლებელია. ეგ შეუძლებელია მაგათმა თავისიანთი თავიც კი და სახელმწიფოებრიობა შეინარჩუნონ. მამა დოროთე ყურეშვილი ახლა სასჯელს ყოველ დღე ელოდება. ასეთი შემთხვევები უახლოეს წარსულშიც ყოფილა, როცა ამბიონიდან ნათქვამი მართალი სიტყვა მღვდლებისთვის საბედისწერო გამხდარა. არ ვიცი ახლა მე რამდენად მოვესწრები და მე რას მიზამენ არ ვიცი, მაგრამ არ ვიცი, იცით, არ ვიცი, აი როცა ხაბეიშვილი დაიჭირეს ისეთ რაღაცაზე, რომელიც კანონშიც არ წერია, აი მე რა ვიცი რა რაზე რას მომიდებენ და რაზე რას გამიკეთებენ. ეხლა ყოველ შემთხვევაში ეხლა ჩემთვის მღვდლობის ჩამორთმევით და თუ გინდა მღვდლობიდან განკვეთით, მე ვერ გამაჩუმებენ და ალბათ იფიქრებენ სხვა რაღაცაზე და აი იმ სხვა რაღაცა ალბათ იქნება, რა ვიცი, ან ჩაკეტვა, ან მოსპობა. ამ ორიდან ერთი. მე ჩემ პოზიციას მღვდლობის დაკარგვის კი არა, სიცოცხლის დაკარგვის გამოც არ შევიცვლი. ეგ ჩემი ეროვნული მოვალეობაა და ასევე ქრისტიანული. შაბათის ეთერის მოპოვებულ აუდიო ჩანაწერში მამა დოროთე საპატრიარქოს წარმომადგენლებს მიმართავს შეკითხვით: რატომ რეაგირებენ შერჩევით? რატომ ვერ დაინახეს თვეების განმავლობაში თავდასხმების ის კამპანია, რომელიც ოცნების კრიტიკოსი, სასულიერო პირის წინააღმდეგ მიმდინარეობდა? არაკოლეგიალურობა არის მამაო, როდესაც თქვენგან არის პირველ რიგში არაკოლეგიალურობა. როდესაც ხმამაღლა მღვდელმთავარი მწვალებლობაში მამხელს მწვალებლობაზე ვინ გელაპარაკება? ვინ მელაპარაკება და მე უფე სტეფანე მელაპარაკება. არა, მე გელაპარაკება. ოთხი თვე მწვალებლობას მაბრალებს. ამაო, ის მეუფე სტეფანეს დაელაპარაკე, და თქვენ ეთანხმებით, მე რატომ უნდა დაველაპარაკო, მეუფე სტეფანე არ არის ჩემი ეპისკოპოსი, მამაო. კანონიკა ისწავლეთ. მე მამაო, კანონიკურად მაშინ სინოდი მიხედავს მეუფე სტეფანეს. ჩვენ არ გვაქვს უფლება რომ მეუფე სტეფანე დავ. მეუფე სტეფანეს პირველ რიგში უნდა მიხედოს ჩემმა პატრიარქმა, ჩემმა ეპისკოპოსმა. მამა დოროთე ყურეშვილი ჭყონდიდის მიტროპოლიტზე საუბრობს. მეუფე სტეფანე თვეებია ამბიონიდან ლანძღავს ევროპული კურსის მხარდამჭერ მღვდელს. თუ ჯიუტი იქნება მწვალებლობაში, ის იქნება მწვალებელი, ეკლესიიდან განიკვეთება და დარჩება მარტო. ეს არ არის ერთადერთი ქადაგება, სადაც მამა დოროთეს ემუქრებიან. ყურეშვილის მოწინააღმდეგეთა რიგებშია მამა ალექსანდრე გალდავაც. მამა ალექსანდრე გალდავა ხო გამოვიდა და ამაზარზენია მაგის საუბარია ხო თქვა? მამა ალექსანდრემ რაც თქვა? თქვენი გუნდის წევრია მამა. რას ქვია ჩემი გუნდის წევრია? თქვენ მისი გუნდის წევრი ხართ. მამა ალექსანდრე გალდავა სახალხოდ მაგინა. რატო არ დაიბარეთ? მე სახალხოდ არც ერთი თქვენთაგანი სახელი. ბინება იყო და თან პროტესტანტული სწავლება იყო, ესე იგი გინახიათ. არა, ეგ ვნახე როგორ არ ვნახე. ხო, მერე რატო არ მიეცით შენიშვნა? რა შენიშვნა უნდა მივიცე? გრძნობს თუ არა, ალექსანდრე გალდავაც თავს შეურაცხყოფილად. ამის გასარკვევად უზნაძის ქუჩაზე მდებარე ტაძარში მივდივართ. გამარჯობა მამაო. ვიდრე ლოცვა დაიწყება. ალექსანდრე გალდავა გიტარაზე უკრავს და დრო გაყავს. მყუდროება იმ არხმა დაურღვია, რომლის მაყურებელი არ არის, თუმცა ყურება მაინც უწევს. ხშირად მივარდება Facebook-ში. კი ვაჰაიდებ ხშირად, მაგრამ მაინც ჩვენ გვაჰაიდებთ? რასაკვირველია. მამა ალექსანდრე გალდავა ანდრია ჯაღმაიძესთან დაახლოებული პირია. ჯაღმაიძის მსგავსად, როგორც ჩანს, ისიც შეურაცხყოფილია მღვდელი დოროთეს გამოსვლებით. მე პირადად მაგალითად არ მომწონს ამბიონის გადაქცევა პოლიტიკურ ასპარეზზე. და თუ გინდა რამის თქმა, არის მიტინგი ეგ 300 დღეა თუ რაღაცა და მიდი და იქ ილაპარაკე. ალექსანდრე გალდავა მხოლოდ იმ მღვდლების ქადაგებებს ამჩნევს, ვინც მისი სულიერი შვილების ცემის და დასისხლიანების გამო საერო ხელისუფლებას აკრიტიკებს. ვერ ხედავს და არ ესმის იმ ეპისკოპოსების გზავნილების, რომლებმაც საერთაშორისო პოლიტიკის ექსპერტებს გადაუსწრეს ამბიონიდან პოლიტანალიზის კეთებაში. აი იმ პატიმრებზე რაც მეტყვით. ყველა პატიმარი დაუსაბუთებელი ბრალდებით ვინც გაასამართლეს. ყველა პატიმარი არის მძიმე მდგომარეობაში, მაგრამ მე რწმუნეთ, რომ სააკაშვილის ციხეებთან შედარებით და საერთოდ თანამედროვე ციხეებთან შედარებით ძალიან კარგი მდგომარეობაა იქ. იმიტომ რომ მე დავდივარ პატიმრებთან. მამაო, ახლა მოინახულეთ ცინტისის პატიმრები, იყავით გლდანის ან რუსთავის ციხეში? არა, როცა მომთხოვს მე მივალ. ნიხვალთ ისე სინდისის პატიმრების სინდისის პატიმრებს არ ვეძახი მე და თქვენ ეძახით. ვინ არიან? ჩვეულებრივი პატიმარია. მღვდელს, რომელიც სიმართლის თქმისთვის გააფრთხილეს, ახლა კი შესაძლოა დაასაჯონ კიდეც. გვეუბნება, რომ მუქარა ვერ გააჩუმებს. და ბოლოს, ინტერვიუს სინდისის პატიმრებისთვის გზავნილით ასრულებს. როცა ჩვენ ვამბობთ ჩვენ წინაპრებს, ჩვენ წინაპრებში ყველას კი არ ვგულისხმობთ, არამედ ვგულისხმობთ იმ ადამიანებს, რომლების ვაჟკაცობით და მხნეობით შედგა საქართველო. მერაბი იქნება, ეს ზვიადი იქნება, ეს ამბროსი იქნება თუ ასე შემდეგ. და საქართველოზე ოდესმე თუ რამე ითქმება მომავალშიც, ეს საქართველო არის შემდგარი ამ პატიმრებით დღეს, ამ ვაჟკაცი პატიმრებით და მე როცა რაღაცას ვამბობ საქართველოზე და ის სიყვარულს რო გამოვხატავ, ეს სიყვარული მთაბარს კი არ ეკუთვნის, ეს სიყვარული ეკუთვნის იმ ადამიანებს, ვინებმაც მე თავიანთი ვაჟკაცობა დამანახეს, მხნეობა დამანახეს და ღირს ქართველობა, ღირს თავდადება, აი ეს რო დამანახეს და ჩემი სიტყვა და ჩემი გამბედაობაც მე ყოველთვის ვიყავი გაბედული, მაგრამ მაინც იმათ მივაწერ პატიმრებს. ისინი რო ესეთები არიან, ესეთი გმირები რო არიან, ამიტომ მე მიღირს მათთვის ცხოვრებაც, მე მიღირს მათთვის სიკვდილიც.